მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, აროს არხის სტუმრებო და აროს არხის გამომწერებო. ბოლოსა ბოლოს იქნებით თუ არა ერთად. ნახოთ აბა წითელი და შავი ბრილიანტებისგან პასუხი თქვენთვის. ბოლოს და ბოლოს იქნებით თუ არა ერთად. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენი ხუთის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ბოლოსა ბოლოს იქნებით თუ არა ერთად. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. Aise. Chai fikret, tkuen saqvare pirovnebasan dakavshirebit. Dabrundeba tu ara tkventan, ikneba tu ara tkventan, perspektiva ramdenat aris tkveni ertat qopnis da ase shemdeg nakhot. Avighot da davitsqot. Rogor khedavt tkven ekhla. Pirvel rikshi rogor khedavs tkvens urtiertobas. Თქვენი ურთიერთობა, რატომ არის ცოტა ესეთი დაძაბული, რომ ნერვიულობთ, თქვენგან არ გავიდეს და ასე შემდეგ. Ცოტა არ იყოს უთანხმოება გაქვთ, რატო? Არასასურველი ლაპარაკი. Არასასიამოვნო ლაპარაკი მოგივიდათ. Კონფლიქტი. Დისბალანსი ჩანს. Აი აქ წერია ყველაფერი ტექსტები, ანახეთ, ტექსტები აი ამის ქვეშ. Დისბალანსი ურთიერთობაში. Ცუდ ენებთან ცუდმა ენებმა ძალიან ისეთი ზეგავლენა მოახდინა თქვენს ურთიერთობაზე. Ვიღაცას შეშურდა თქვენი. Მოშურნე ადამიანები ყავთ. Ამ მოშურნეობამ გამოიწვია თქვენი ცრემლი, თქვენი დარდი და აი ეს თქვენს ურთიერთობაში კონფლიქტური სიტუაცია. Შემდეგ ეს არის კიდევ როგორ რაღაცა, იცით, როცა ვერ შორდებიან ერთმანეთს და ავადმყოფური მიჯაჭვულობაც არის. Ერთმანეთს ვერ ტოვებთ, ვერ ანებებთ თავს ერთმანეთს. Arada არის რაღაცა ისეთი მიზეზი, რამაც წარმოშვა აი ეს რო იყვნენ დისკომფორტი, ეს რაღაცა კონფლიქტი. Არა უშავს, სადაც არის დიდი სიყვარული, იქ ხდება ასეთი რამეები და იქ დაძლევთ თქვენ აი ასეთ კონფლიქტებს. Ვნახოთ შემდეგ. Თქვენი მიდგომა აი ამ ურთიერთობის მიმართ, ნახოთ. Თქვენი მიდგომა. Თქვენთვის ეს ადამიანი ძალიან ძვირფასია, ძალიან ასე ვთქვათ, არ არის ისეთი პიროვნება, რომ ადვილად კრათ ხელი. Ეს არ არის პატარა ბიჭი, ეს არის შემდგარი დაღვინებული ადამიანი, მან იცის ამ ურთიერთობის თქვენი ფასი იცის, ამ ურთიერთობის ფასი იცის მისთვის. Ის ბედნიერად გრძნობს თავს ამ ურთიერთობაში, გესმით? Აბა ვნახოთ მისთვის რამდენად ძვირფასი ხართ თქვენ. Მისთვის ხართ თქვენ ძალიან ძალიან ძვირფასი. Შეიძლება ითქვას თქვენს გარეშე მის ცხოვრებას ერთი დღეც არ აქვს ფასი. Აბა ვნახოთ შემდეგ რა ხდება. Ესე იგი რაზე ვსაუბრობთ ჩვენ? Თქვენს მომავალზე, ხო? Თქვენი ურთი ბოლოს და ბოლოს იქნებით თუ არა ერთად, ხო? Აი ასე იყო. Ბოლოს და ბოლოს იქნებით თუ არა ერთად. Კარგით, ნახოთ ახლა. Წლის ბოლომდე როგორ ჩანს ეს თქვენი ამ თქვენი ურთიერთობის დალაგება და დამშვიდება, ასე ვთქვათ. Დამშვიდება. Ой, როგორი გაბრაზებული და ნაწყენია ნახეთ თქვენი პარტნიორი. Ნაწყენი და განმარტოვებული, რაღაცა ძალიან პრინციპული. ეს არის რაღაცის ხემძღვანელი პიროვნება. სხვათაშორის თავისი თავის ფასი იცის. პატივმოყვარეც არის, იმიტომ რომ გრძნობს თქვენს მიმართ რამხელა მნიშვნელობა აქვს მას. თქვენთვის აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა მას. თქვენ ცხოვრებაში დიდი წვლილი მიუძღვის რაღაცა სიკეთეებში, რაღაც მხარდაჭერაში. მისი მხარდაჭერით რაღაცები მოხდა თქვენ ცხოვრებაში, რაღაც კარგი რაღაცები. Მოკლედ აი იცით რა, რაღაცა ენერგია აქვს ჩადებული, რაღაცა ამაგი აქვს თქვენზე. ხო. Თქვენი ურთიერთობა, აი აქ ჩანს. Ესე იგი, ეს ურთიერთობა დაიწყო როგორც გართობა, მაგრამ ვერც ერთი ვერ წარმოიდგენდით, რომ ეს ურთიერთობა გადაიზრდებოდა ასეთ სერიოზულ ურთიერთობაში. Ვერც ერთი. Ეხლა ეს ურთიერთობა ორივესთვის ძვირფასი გახდა. თქვენთვის თქვენ მარტო ხართ და ძალიან ცუდად გრძნობთ თავს. ის ცალკე ძალიან ცუდად გრძნობს თავს და თქვენ ცალკე. Ნახეთ, უნდა გაჩვენოთ. Შეხედეთ ამას.
is marto tsalke da tkvens aket tsalke marto da shuashi gakavshirebt ai ragatsa iseti survili survili monatreba is orianis monitebia monatreba rom isev iqot ertat ისე ვიყოთ ერთად, მაგრამ რა ვუყოთ ამ განწყობას? ეს განწყობა უნდა შეიცვალოთ. ეს ყვავები არ გვინდა, ხო? ეს ყვავები უნდა გავაწითლოთ. არ გვინდა ჩვენ ეს შავი განწყობა და მეტი მიტევება, მეტი სიყვარული და დათმება კიდევაც ურთიერთობა. ესე არ არის? აბა ნახოთ. ნახოთ. ესე იგი მიმდინარე წელს თქვენი ურთიერთობა როგორ ჩანს მიმდინარე წელს ვიღაცების ჩართულობა ჩანს ერთი წამით ვიღაცების ძალიან ისეთი უშნო ჩართულობა ჩანს რა აი მოშურნე ადამიანების რაღაცა ცუდი ჩართულობა და ეს როგორ დაუშვით რატომ არ გაუფრთხილდით თქვენს ურთიერთობას განსაკუთრებით მამაკაცის მხარეს თითქოს თავისი ამხანაგები თითქოს თავისი რაღაცა წრე რაღაცას ეუბნებიან მოწინააღმდეგეები არიან იცით ესენი თითქოს აი ეწინააღმდეგებიან რაღაცა უნდათ რომ აჯობონ ამ პიროვნებას რაღაც თავის საქმიანობაში პიროვნულად რაღაცა მაგრამ ვერ ჯობნიან და რომ ვერ ჯობნიან ეს შურთ უკვე მე შურში შური იბადება მე უკვე პიროვნება რომელსაც ძალიან უყვარ ხართ გაწითლდა და გაწითლდება კიდევაც ეს შავი გაყინული გული გალღვება აი გალღვება, აბა თქვენ როდის გალღვები, თქვენი გული როდის გალღვება, ვნახოთ ერთი. თქვენი გულიც გალღვება, სამიანის მონეტები ჩანს, აქ სამყარო შეწევნა ჩანს. ერთი წამით. სამყარო შეწევნა ჩანს, სამიანის მონეტებია. სამყარო სურს, რომ თქვენ იყოთ ერთად. რატომ იცით, სამყარო ზრუნავს თქვენზე. თქვენთვის არის ეს პიროვნება, როგორც პატრონი, როგორც გვერდში მდგომი, თქვენ მარტო ქალი ხართ. თქვენ მარტო ქალი ხართ. და თქვენ გჭირდებათ ესეთი პატრონი, ესეთი მეგობარი გჭირდებათ, ჩემო კარგო. და გეყოლებათ კიდევაც ესეთი მეგობარი. და აქ ამოვიდა. წევანა მოვიღე და აქეთ გამოვდე. გაჩვენოთ. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა უნდა გაჩვენოთ. Magram minda ez bolostvis shemovinaxo, manamde kide ragatsebi minda shevekitxo. Manamde kide ragatsebi minda shevekitxo da shekitva ikneba aseti. Vin aris is, vins tsudi enebi daatriala tken shoris. Kalia katsia vin aris. Nakhot vin aris is, vins ais ushno informatsiebi daatriala tken shoris. Mamakatsia. Mamakatsia, romelsats arsurs rom es kalbatoni igos bedinieri. Ai zustat, ai informații momentane, informații გამავრცელებელი მამაკაცი. Კი ბატონო, სხვასთან ლაპარაკობს, სხვებთან და სხვათა შორის საკმაოდ აქტიურად. Თითქოს აი ვიღაცისგან დავალება აქვს მიცემული, რაღაც აი ისე. Მოდით ნახოთ ახლა თქვენ როგორ გზნობთ თავს აი ამ სიმარტოვეში. Da, ho gafsot is sabolo pasofi gadanakhuli moqs ai ak. Ai ak es ari ai, es ari. Tken rogor gznot tavs am simartoveshi vnakhot. Oi. Oi, gadavarda. Amovige es arkani zirs gadamevarda. Tken rogor gznot tavs am simartoveshi, ai ase gznot tavs am simartoveshi. Zalyan tsudat gznot tavs, avad mqopurat gznot tavs, zalyan nerviulobt. Ai, იცით რა არის ეს სიტუაცია, როცა შეყვარებულების განშორება იწევს მათ პირიქით დაკავშირებას. Თუ არ დაშორდით, ისე ვერ მიხვდებით. Რამდენად ძვირფასი ხართ ერთმანეთისთვის. Მონატრებაში უფრო კარგად ჩანს სიყვარული, ერთმანეთის სიყვარული. Ai, ჩემო კარგო, ძალიან ცუდად გრძნობთ თავს, მინდა გითხრათ და ნუ დააყოვნებთ შერიგებას, თუმცა შერიგება აქ ჩანს და ეს უნდა გაჩვენოთ ბოლოს. Კიდევ ამოვარდა, რაღაცა ჩქარობს, კონკრეტული პიროვნებები, ვინც ვიყურებენ ახლა ადამიანები, ტაროს არხის გამომწერები თუ სტუმრები,
a interesat es tema etoba, a interesat tech carops, informația, rarises, ramovida. Vinaris es pironeba, vinaris es pironeba, vins stilopsum 20 urti etoba gaapujos. Vigat pironeba, mama gaci, ahalgaza mama gaci, schotejoris es pironeba, uproberum ahalgaza vidre 20 partneri. Raunda, raunda, amas, raunda. Raunda musakvors, tavisi tsxoreba ara aqs. Ai nakhet, svatan shoris es pirovneba aris darchi. Me ar vitsi raunda rasurs. Vin sheileba iqos es qopili? Tkveni qopili meugle, tu qopili saqvareli, romelis zalyan gantsdebshia, imitom rom tkven bednierat, tkven male gabednierdebi, titkos es intuitsiit grznobs rom tkveni bednireba akhlovdeba gesmit da es amdros ganadgurebulia. Ganadgurebulia es adamiani. Da qvelanairat stilobs rom chashalos es didi bednireba, romelis karze gakt momdgari. Ехла კი უკვე მე მგონი დრო არის რომ გავამხილო საბოლოო პასუხი იქნებით თუ არა ერთად ბოლოს და ბოლოს ნახოთ და ეს ერთად ყოფნა რა თქმა უნდა მოიაზრება სერიოზულად ერთად ყოფნაში ხო და ოჯახების თემა და ყველაფერი აი ეს კარტია რომელიც შემოვინახე როგორც აი დესერტი ისე იქნებით თუ არა ბოლოს და ბოლოს ერთად Ratkmaunda. Ratkmaunda iknebit chemo gargebo. 10-ianis tasebi amovida da ai amas vinakhaldi, imitoro zalyan adrevi amovida svatashoris es informatsia. Da ise zalyan mokle video gamodioda da aso vtkvat gavazviati da chavte svadasva shekitvebi. Tumtsa is im shekitvebshits kargat gamomshgamda vints figurirebda ai am tkveni urtiertobis gabuchebashi da vin iqo mondomebuli rom tkven daeshorebinet. Rom ar gamegzelebina es video, magas kho ver gavigebdit. Nu, moklet, ai eseti dagvirguinebit gagzeldeba tkveni urtiertoba, daojakheba, bedinereba, jurisera da mteli ambavi, teli kargi kargi ambebi. Es ari namdvili vtis madli chemo kargebo, gisurot gamravlebas, bedinerebas, dit siqvarls, dit bedinerebas chemo kargebo. Ai ese Ai zis ce mă gargebo, gamu hat et kveni madli reba videos kemot da like-et, visat ksurt romes betni reba rezonirdes kventan mimartebashi da romel kalbat on sare surveba es hoesia. Gamu hat et kveni moconeba videos kemot da like-et, itol kveni moconeba pirverikshit kvent visaris auzilbeli roca seti informația modis romes Upro amușavdes es programa tkventan mimartebashi. Tkveni titeuli like, titeuli moțoneba chemtvisat zalyan mishnelovani rogorc samotivatsiot rom qoveldghiurat ai esetnairat chagitserot sajarot taros sajaro gashlebi videoebi da mogatsodot informatsiebi. Agretse taros arxis tsarmatebisvis auzilebelia. Ase rom chemo kargebo taros arxis tsarmateba tkvens kheltaris. Tu gindat rom gagrzeldes taros arxze mushaoba, nu dainanebt, da like-et, da komentaret, momtseret, itanamshromlet chemtan ertat, gadavkhedavt tkven shekitkhvebs da am shekitkhvebze gagcemt pasukhebs, chavzer videoebs da ai asetinairat gagcemt pasukhebs. Rat shekheba mat visats mogesurobat personalurat taros gashla, personalurat es nishnavs rom individualurat tkventvis gaishleba taro. Individualur da ara ase sajarot, kho? Individualur tkven gesaubrebit, tkven sheekitkhebit taros, tkven chaekitkhebit taros, ai ase online rejimshi, rogorc me mkhedavt ise. Shegakhsenet chems telefonis nomers 599 577 343, vimeoreb 599 577 343. Damiregit, dami mesijet, davtkvat ro sati da tkventvis gavshalot taro tkvensave shekitkhvebze tkvenive chartulobit. Am informatsiit iknebit gaptkhilebuli, anu sheiaraghebuli. Zalyan miqvarkhart da minda ro qvelani bedinierebi iqot. Mteli guli da sulit. Gisurat bedinierebas jamtkhilobas da khvtis shetsevna khonodet. Momoval shekhodramde.